გერმანიაში მცხოვრები ქართველი ემიგრანტები მიუნხენში საარჩევნო უბნის გახსნას ითხოვენ. საკუთარი მოთხოვნა მოქალაქებმა უკვე გადასცეს გერმანიაში საქართველოს საკონსულოს. მიმართვის ავტორები საკუთარ ინიციატივას ასე ხსნიან. გეოგრაფიული სიშორისა და კიდევ იმ ფაქტის გამო, რომ 1 ოქტომბერი გერმანიაში უქმე დღე არ არის, სამხრეთ გერმანიაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეებისთვის თითქმის 1000 კილომეტრის გავლა და ბერლინში ჩასვლა არჩევნებში მონაწილეობის მიზნით ფიზიკურად რთული იქნება. საკუთარ მიმართვას ქართველი ემიგრანტები გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროდან მიღებული განცხადებით ამყარებენ. ამ განცხადებაში კი წერია, რომ გერმანიის კანონმდებლობა საპატიო საკონსულოებში საარჩევნო უბნების გახსნას არ კრძალავს. იმის გამო, რომ 1 ოქტომბერი გერმანიაში არ არის უქმე დღე, ჩვენთვის ფიზიკურად რთულია ბერლინში გამგზავრება და არჩევნებში მონაწილეობის მიღება. შესაბამისად, ჩვენ მოთხოვნაა, რომ მიუნხენშიც გაიხსნას საარჩევნო უბანი. საქართველოში ჩავაყენეთ ბუნდესტაგის და ევროპარლამენტის დეპუტატები. ისინი თავიანთ ინიციატივით დაუკავშირდნენ საქართველოს საელჩოს ბერლინში, სადაც მიიღეს პასუხი, რომ მიუნხენში საარჩევნო უბნის გაუხსნელობის მიზეზი არის ფინანსური პრობლემა. უნდა აღინიშნოს, რომ ესაბაბი მანამდე არ ყოფილა ცნობილი. მაგალითისთვის, თუ ტუნისმა შეძლო 2011 წელს ქონოდა 15 საარჩევნო უბანი გერმანიის მასშტაბით, რატომ არ შეგვიძლია ჩვენ ქართველებს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებისთვის ქონდეს ორი ტერიტორიულად დაშორებული საარჩევნო უბანი?